მოგესალმებით ჩემოდებოდა ძმებო, მოგესალმებით ღვთის ეკლესიაო, მოგესალმებით ყველას, ვინც პერიოდულად უყურებთ ჩვენს ვიდეოებს, ასევე მათ, რომლებიც ეხლა შემოუერთდებით ამ მსახურებას. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ცხოვრობთ ძალიან განსაკუთრებულ დროში. როგორც თქვენ აკვირდებით იმ მოვლენებს, რაც ხდება ჩვენს ირგვლივ, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში და არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს მთელს მსოფლიოში. ამის გამო საქართველოს ევანგელური პროტესტანტული ეკლესიაც გადასულია მსახურების განსხვავებულ და საგანგებო რეჟიმზე. ჯერ კიდევ ჩვენს ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებამდე საქართველოს ევანგელური პროტესტანტულმა ეკლესიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ გამოგვეჩინა მაღალი საზოგადოებრივი პასუხისმგებლობა და შევაჩერეთ საჯარო მსახურებები, თავიდან შევამცირეთ, შემდეგ საერთოდ შევაჩერეთ და დღეს მთლიანად ეკლესია გადასულია დისტანციურ მსახურებაზე, მთლიანად ეკლესია გადასულია ონლაინ მსახურებაზე. მე მოგიწოდებთ ყველას იაქტიუროთ ჩემო მეგობრებო, იმიტომ რომ ჩვენ ეკლესიაში ყველა მსახურება და ყველა რგოლი გადასულია ონლაინ მსახურებაზე, მათ შორის საკვირაო სკოლა, მათ შორის ახალგაზრდული მსახურება, მათ შორის მამაკაცთა მსახურება, ასე რომ მე მოგიწოდებთ ყველას, რომ მოიკითხოთ ერთმანეთი, რომ არავინ დარჩეს ეკლესიაში სიტყვის გარეშე, არავინ დარჩეს ეკლესიაში ნუგეშის გარეშე და არავინ დარჩეს ეკლესიაში ყოველდღიური სულიერი საკვების გარეშე. მადლობა ღმერთს იმისთვის, რომ გვაქვს ძალა, მადლობა ღმერთს იმისთვის, რომ გვაქვს მხნეობა, მადლობა ღმერთს, რომ ღმერთი გვამაგრებს და ღმერთი გვაძლევს ძალას, რომ შევეწინააღმდეგოთ ჩვენს წინააღმდეგ აღმდგარ ყველა გამოწვევას და ყველა პრობლემას. ვლოცულობთ თითეული თქვენთაგანისათვის და მადლობას უხდით ღმერთს, რომ მხნედ ხართ, მადლობას უხდით ღმერთს, რომ ჯანმრთელად ხართ, მადლობას უხდით ღმერთს, რომ დაცულები ხართ. და აი გაკურთხოთ ღმერთმა და გაამრავლოს თქვენში არსებული მადლი, გაამრავლოს თქვენი შრომის ნაყოფები უფლის ხანაში და გამდიდეს უფალი ღმერთის სახელი ჩვენ შორის. როგორც მოგეხსენება ჩემო მეგობრებო, ჩვენ ცხოვრობთ ნებისკვირაში, ძალიან მალე უკვე დადგება ერთ-ერთი უდიდესი ქრისტიანული დღესასწაული ბრწყინვალე აღდგომა ჩვენი უფლისა იესო ქრისტესი და ნებისკვირაში არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღე, ეს არის დიდი ხუთშაბათი, როდესაც ჩვენმა უფალმა, ჩვენმა მაცხოვარმა ჩაატარა ზიარება. ერთ-ერთი უდიდესი ქრისტიანული, როგორც მას ხშირად მოიხსენიებენ, საიდუმლო, რომელიც არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მსახურება ქრისტიანულ ეკლესიაში. ძალიან რთული არის, რა თქმა უნდა, ამ რეჟიმში, ამ ფორმატში, ამ მსახურების შესრულება და ჩატარება, მაგრამ არ არსებობს გამოუვალი მდგომარეობა. არ არსებობს მდგომარეობა, რომლის მოგვარებაც არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენი უფალი გვასწავლის, წმინდა წერილი გვასწავლის, რომ მორწმუნისათვის შესაძლებელია ყველაფერი. მე არ მინდა ეს სიტყვები ფანატიკურად გავიგოთ, მე ვხედავ და თქვენ ყოველ დღე აკვირდებით ალბათ ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, ხედავ თუ ადამიანები ზოგიერთი როგორც ცდილობს ქულები დაიწეროს იმით, რომ არ ემორჩილებიან არც კანონს, არც ხელისუფლებას, არც გაფრთხილებას და გონიათ, რომ რაღაც აზრის აკვიატება ეს არის რწმენა. ჩვენ ხედავთ ასევე თუ როგორ ხდება დიფერენციაცია, გადარჩევა, ამორჩევა, როგორ ვრცელდება კანონი ერთზე და როგორ არ ვრცელდება ეს კანონი მეორეზე, მაგრამ ქვეყნიერებისგან ალბათ ვერც დაელოდები მეც. ჩვენ კი მოусმენ ჩვენს უფალს, ჩვენ კი ვიქნებით ღმერთის სიტყვის სადარაჯოზე. ასე რომ მადლობა ღმერთს ისა ყველაფრისთვის, მადლობა ღმერთს, რომ გვაქვს საშუალება რომ არ დავრჩეთ სიტყვის გარეშე, მადლობა ღმერთს, რომ შეგვიძლია ვიყოთ კვლავ ერთობაში, ვიყოთ ერთად. არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება ფიზიკურად თუ ეს იქნება ვირტუალურ სამყაროში. მადლობა ღმერთს ამ საშუალებებისთვის. იცით რომ ეკლესიამ დედამიწაზე სხვადასხვა პერიოდი გაიარა, იყო სასტიკი დევნები და ეკლესიას უხდებოდა კატაკომბებში, ძალიან ისეთ ადგილებში შეკრება და შეხვედრა, გასაიდუმლოებული იყო ეკლესიის შეხვედრები.
იმიტომ რომ რომის იმპერიაში ქრისტიანობა იყო სასტიკად დევნილი. მაშინ ქრისტიანები ვერ ახერხებდნენ ერთად შეკრებას. მაშინ ქრისტიანები ვერ ახერხებდნენ საჯარო მსახურებების ჩატარებას, მაგრამ არც მათი რწმენა შესუსტებულა, არც მათი ერთობა შესუსტებულა და არც მათი სულიერი კავშირი შესუსტებულა, რადგან ღმერთი არის სივრცის ღმერთი, ღმერთი არის მანძილის ღმერთი, ღმერთი არის ერთობის ღმერთი. ასე რომ გაკურთხებთ შემოდებოდა ძმებო და მოგიწოდებთ იყოთ მხნეთ, იყოთ ძლიერები, იყოთ სულიერ ერთობაში, შეუერთით ლოცვით მოზიარეობას და მოდით ვიყოთ სულიერ ერთობაში. მე მინდა გაკურთხოთ იესო ქრისტეს სახელით და მე მინდა დღეს ვილაპარაკო ზიარებაზე, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ჩვენ გვექნება ზიარება, რა თქმა უნდა ეს განსხვავებული ფორმატი იქნება, ვერ მოვამრევლი ეკლესიაში, შეიძლება მოვლენ ეკლესიაში მცირე ჯგუფები 2-3 კაცი, რომლებიც მიიღებენ ინდივიდუალურად ზიარებას, რათა არ იყოს შეკრება. ჩვენი ეკლესია როგორც მოგეხსენებათ, ისედაც ინდივიდუალური ჭურჭლით ატარებს ზიარებას და ეს არ ხდება ერთი თასიდან და ეს არ ხდება ერთი კოვზით და ამ დროში კი უფრო მეტად განსაკუთრებულად ვეცდებით დავიცვათ წესი, დავიცვათ რეკომენდაციები და შესაძლებელი იქნება ეკლესიაში მოვიდეს მხოლოდ 2-3 ადამიანი და ეზიარონ და დაუბრუნდნენ საკუთარ სახლებს ისე რომ არავისთან მათ კონტაქტი არ ექნებათ, არც ერთ ადამიანთან, არც ერთ მსახურთან, არც ერთ პიროვნებასთან მათ არ ექნებათ უშუალო შეხება და უშუალო კონტაქტი. ამით ჩვენ დავიცავთ სხვებს, ამით ჩვენ დავიცავთ უძლურებს, ამით ჩვენ არ მივცევთ საბაბის მძებნელებს და ამით ჩვენ მემჯერა განვადიდებთ ცოცხალი ღმერთის სახელს. ჩემო მეგობრებო, ეს იცით ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები უსმენთ და უყურებთ ალბათ ძალიან ბევრ განცხადებას, უსმენთ და უყურებთ ალბათ ძალიან ბევრ გამოსულას და ძალიან ბევრ ქადაგებას. დღევანდელი დღე, დიდი ხუთშაბათი, ეს არის დრო, როცა ჩვენი მაცხოვარი, ჩვენი უფალი იესო ქრისტე თავის მოწაფეებთან ერთად შეიკრიბა საპასექო ვახშამზე და წმინდა წერილი ამბობს, რომ სერობის შემდეგ, სიტყვა სერობა ეს არის ცოტათი მოძველებული სიტყვა და ქართულად ნიშნავს, თანამედროვე ქართულზე ამ სიტყვას ქვია სადღესასწაულო სუფრა, უფრო სწორად აი ჟარგონზე რო ვთქვათ, кейფი. სადღესასწაულო სუფრა და მათ იდღესასწაულეს, მათ აღნიშნეს პასექი და საპასექო სუფრის შემდეგ მან ჩაატარა ის მსახურება, რასაც დღეს ყველა ქრისტიანულ ეკლესიაში ეძახიან ზიარებას. მაგრამ სანამდე უშუალოდ ზიარებაზე ვილაპარაკებდე, ჩემო მეგობრებო, მე მინდა ცოტათი შევეხოთ ამ დროს, რომელსაც ქვია ფნების კვირა და რომელიც დაიწყო კვირა დღიდან და კვირა დღეს თქვენ იცით, რომ ჩვენ გავავრცელეთ ვიდეო ჩანაწერი ჩვენი მსახურების იესო ქრისტეს ზეიმით შესვლა იერუსალიმში და მინდა შეგახსენოთ რამდენიმე მომენტი ამ ქადაგებიდან. პირველ რიგში რაც მოიმოქმედა ჩვენმა უფალმა, რაც მოიმოქმედა უფალმა იესო ქრისტემ, ეს იმიტომ არ მომოქმედებულა, რომ ჩვენ უბრალოდ ისტორიული მოვლენები და ისტორიული ფაქტები ვიცოდეთ. არა იმიტომ, რომ უბრალოდ მსახურების დროს ვახსენებთ, რომ ამა და ამ დროს ჩვენი უფალი შევიდა იერუსალიმში, ამა და ამ დროს მან გააკეთა ეს. არა, წმინდა მოციქული პავლე რომელთა მიმართ მიწერილ წერილში მე-15 თავში გვასწავლის, რომ ყოველივე რაც დაწერილია ჩვენ სასწავლებლად არის დაწერილი, რათა წერილთან უგეში გქონდეს იმედი. დიდება უფალს. იესო ქრისტეს ზეიმით შესვლა იერუსალიმში ძალიან საყურადღებო მომენტი არის და ძალიან ბევრი სუნთქმელი არის ჩვენ ცხოვრებაში. ვინც მოусმინეთ ჩვენი ეკლესიის უფროსი პასტორის, პასტორ გიორგის ქადაგებას, საკვირაო ქადაგებას ზუსტად იგივე თემაზე, მან უფრო სხვა კუთხიდან ისაუბრა იესო ქრისტეს ზეიმით შესვლაზე იერუსალიმში, როგორც გახსოვთ მე ვილაპარაკე ტაძარზე, როცა მან გაწმინდა ტაძარი, მე უფრო დიდი ყურადღება დაუთმე ტაძრის გაწმენდას.
როცა იესო ქრისტე შევიდა იერუსალიმში, პირველი სადაც ის წავიდა ტაძარში. და როგორც წმინდა მოციქული პავლე პირველ წერილში კორინთელთა მიმართ მიწერილ პირველ წერილში მესამე თავში მე-16 მუხლში ამბობს, ნუ თუ არ იცით რომ ღმერთის სულის ტაძარი ხართ და ღმერთის სული ცოცხლობს თქვენში. ვინც აზიანებს ღმერთის ტაძარს, ის დააზიანებს მას, რამე თუ წმინდა ღმერთის ტაძარი და ეს თქვენ ხართ. ტაძარი ღმერთისა ეს ჩვენ ვართ და ღმერთს უნდა რომ ამ ტაძარში იყოს მისი სამკვიდრებელი ადგილი. ღმერთს უნდა რომ ეს ტაძარი ავაზაკთა გამოქვაბული არ იყოს, არამედ ეს იყოს მისი ლოცვის სახლი, რომ ამ ტაძარში მკვიდრობდეს მისი ნება. და მე ძირითადად ამას დაუთმე დრო და მეორე თემა რაზედაც მე ვილაპარაკე, ეს იყო ნაყოფები. ღმერთმა აგვირჩია და დაგვადგინა იმისთვის, რომ ნაყოფი გამოვიღოთ. მაგრამ ჩვენი ეკლესიის უფროსმა პასტორმა გიორგიმ ილაპარაკა თემაზე, რომელიც არის ძალიან საყურადღებო. იესო ქრისტე მიდის იერუსალიმში როგორც მეფე და როგორც ზაქარიას წინასწარმეტყველება მე-9 თავის მე-9 მუხლე ამბობს. დიდად გაიხარე სიონის ასულო, გამარჯვებით შემოსძახე იერუსალიმის ასულო, აჰა შენი მეფე მოდის შენთან, მართალი და ხსნით შემოსილი, თავმდაბალია, ამხედრებულია სახედარზე და ჩოჩორზე, ხრდალი ვილის ნაშიერზე. დიდება ჩვენს უფალს. დაუკვირდით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წინასწარმეტყველება, რომელიც იესო ქრისტეს შესვლით იერუსალიმში ფაქტიურად აღსრულდა. აქ არ წერია, საერთოდ იცით, როცა მეფეები, გამარჯვებული მეფეები ბრუნდებოდნენ ხოლმე თავის ქალაქში, ისინი ამხედრდებოდნენ ხოლმე სპეციალურად შერჩეულ ბედაურზე, თეთრ ცხენზე, შეიმოსებოდნენ სადღესასწაულო ტანსაცმლით. მათ წინ მიუძღოდა ამ დროს ის წინ მიუძღოდა გამარჯვებულ ჯარს და უკან მათ მოყვებოდა ტყვედაყვანილი მეომრები გამარჯვებულ ბრძოლაში. და როცა ისინი შედიოდნენ ხოლმე ქალაქში, ხალხი გამოეფინებოდა პალმის რტოებით, სადღესასწაულო შეძახილებით და ეგებებოდნენ ხოლმე თავის მეფეს. მაგრამ ზაქარია სულ სხვანაირად აღწერს მეფის შესვლას ქალაქში. ნახეთ, კიდევ ერთხელ წავიკითხავთ. დიდად იხარე სიონის ასულო, გამარჯვებით შემოსძახე იერუსალიმის ასულო, აჰა შენი მეფე მოდის შენთან, მართალი და ხსნით შემოსილი, თავმდაბალია. ის არ არის ამპარტავანი, ის არ არის დამპყრობელი, ის არ არის გამანადგურებელი, თავმდაბალია, სახედარზე და ჩოჩორზეა და ხრდალი ვირის ნაშიერზე არის ამხედრებული. დიდება უფალს. ჩემო მეგობრებო, მე მინდა იცით გითხრათ ერთი რამე, ღმერთს უნდა ძალიან რომ ჩვენი გული გახდეს ტაძარი ჩვენი მეფისთვის. ღმერთს უნდა ძალიან ის მივიღოთ, არა ისეთი როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია ის, არამედ ის მივიღოთ ისეთი როგორც ის არის სინამდვილეში. ჩემო მეგობრებო, მე მინდა გაგახსენოთ ლუკა მახარებლის მიერ მოთხრობილი ერთი ამბავი. ლუკას ახარების 22 თავი 24 მუხლში. ასეთი რამ არის დაწერილი. ასევე იყო დავა მათ შორის, რომელი მათგანი უნდა ჩათვლილიყო დიდად. მან კი უთხრა, ხალხთა მეფეები ბატონობენ მათზე და მათი ხელმწიფენი მწყალობლებად იწოდებიან. თქვენ კი ასე როდი ხართ? თქვენ შორის დიდი დაიყოს როგორც უმცროსი, ხოლო ვინც უფროსობს როგორც მოსამსახურე. თქვენ შორის დიდი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დაიყოს როგორც უმცროსი, ხოლო თქვენ შორის უფროსი როგორც მოსამსახურე. დიდება უფალს. ჩემო მეგობრებო, მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო იმ შეფასებაზე და იმ შეფასებებზე, რასაც ჩვენი უფალი აკეთებდა. იცით, ის ამბობს, რომ ჩვენ შორის დიდი, იცი, ხალხთა მეფეები ბატონობენ ხალხზე, მეფეები, მართველები იმით ფასდებიან, თუ რაოდენ უფრო კარგი მართველები იქნებიან, რაოდენ უფრო დიდი იქნება მათი ძალაუფლება, რაოდენ უფრო მეტ ხალხს დაიმორჩილებენ და რაოდენ უფრო მეტ ადამიანზე ექნებათ გავლენა, ხოლო ჩვენი უფალი გვასწავლის, რომ
და თქვენ შორისო ასე არ იყოს. თქვენ ნუ იქნებით ასე. თქვენ შორის დიდობის მსურველი იყოს ყველას მსახური. იცით, ეს არის დიდებული რაღაც, ჩემო მეგობრებო, როცა როგორც ზაქარია ამბობს, მეფე, სამყაროს მეფე, მეფე, რომელიც არ გავს არც ერთ მეფეს, მეფე, რომელიც არ იქცევა როგორც სხვა მეფეები, მეფე, რომელიც არავის არ ჩაგრავს, მეფე, რომელიც არავისზე არ ბატონობს, მეფე, რომელიც ამბობს, რომ ის არ მოსულა იმისთვის, რომ მოემსახურონ, ის არ მოსულა იმისთვის, რომ ფეხქვეშ გაეგონ, ის მოვიდა იმისთვის, რომ თვითონ მოემსახუროს. დიდება ჩვენს უფალს. და იცით, ვნების კვირა, ჩემო მეგობრებო, ეს არის განსაკუთრებული დრო, თუნდაც ოთხშაბათი დღე, გუშინ მე ერთი პატარა სტატია დავწერე, ოთხშაბათი დღეს რელიგიურ სამყაროში ეძახიან იუდას ღამეს. ოთხშაბათი დღე ეს არის დღე, როცა იუდას გულში უკვე შევიდა ბოროტი და მან გადაწყვიტა, რომ გაეცა იესო. და ამ პატარა სტატიაშიდაც მე პატარა კვლევა შემოგთავაზეთ და იქ ასეთ რაღაცას ვწერ და მინდა აქაც გავიმეორო ის. ძალიან ბევრი ალოგიკური მოვლენები არის იუდას მიმართ. ეს ბნელით მოცული პერსონა ახალ აღთქმაში მერწმუნეთ რომ მასზე ძალიან ცოტა არის ცნობილი წმინდა წერილებში. მიუხედავად იმისა რომ ის იყო 12 მოწაფეთა განი, სულ რამდენჯერმე არის ის მოხსენებული წმინდა წერილში. ერთი მაშინ როცა იოანეს სახარების მე-12 თავში როცა მარიამი აიღებს ძვირფას ნელსაცხებელს, გატეხავს და იესოს ფეხებზე დაასხავს და თავითისი თმებით შეუმშრალებს მას. და იქ დგას იუდა ისკარიოტელი, რომელიც ასამართლებს მარიამს და ამბობს, რომ რატომ გააკეთა ეს? ხომ არ ჯობდა რომ ეს ნელსაცხებელი, ეს ძვირფასი ნელსაცხებელი გაგვეყიდა 300 დინარად და ღარიბებისთვის დაგვერიგებინაო. და იოანე მოციქული ამბობს, რომ ეს იმიტომ კი არ თქვა იუდა ისკარიოტელმა, რომ ღარიბები აინტერესებდა, არამედ იმიტომ, რომ ქურდი იყო, მას ებარა სალარო, მას ებარა ფინანსები და რასაც იმ სალაროში დებდნენ თვითონ იღებდა და იპარავდაო. და ასევე იუდაზე ნახსენები არის სახარებებში, რომ ზიარების წინ, სანამდე ჩვენი უფალი ზიარებას ჩაატარებდა, წერია, რომ სატანა შევიდა იუდას გულში და მან გადაწყვიტა, რომ გაეცა ის. იცით, მე ერთი რამდენიმე პარადოქსი მინდა დაგანახოთ და რამდენიმე პარადოქსზე უბრალოდ შეგვიძლია ვიმსჯელოთ ზიარების წინ. სხვათა შორის მინდა რომ გითხრათ, რომ ზიარება იუდამაც მიიღო. თუმცა იუდასთვის უფლისაგან მიწოდებული პური და სასმისი ვერ გახდა ვერც უფლის სხეული და ვერ გახდა ვერც უფლის სისხლი. არადა ზიარებას როგორც დღეს უამრავი ადამიანი ფიქრობს, რომ როგორც უამრავი ადამიანი აკვირდება და ფიქრობს, რომ თუ ეს ზიარება თუ იმ პურს შეჭამს და თუ იმ სასმისისგან დალევს, ის რაღაც განსაკუთრებულს მიიღებს, თითქოს ადამიანი ამით ხდება ქრისტეს ხორცის თანაზიარი და ამით ხდება ქრისტეს სისხლის თანაზიარი. ჩემო მეგობრებო, სამყაროში გავრცელებულია, რელიგიურ სამყაროში გავრცელებულია რწმენა ზიარების საიდუმლოზე. მე არ ვამცირებ ზიარების საიდუმლოს. მე უბრალოდ მინდა დაგანახოთ და მე უბრალოდ მინდა დავინახოთ, რომ ზიარებაში სულ სხვა ფასეულობადევს და არა ის, რომ რას შეჭამ და რას დაალევ. თუმცა უამრავ ადამიანს ჯერა, რომ როცა პურს ვაკურთხებ ჩვენ, ეს პური გარდაიქმნება ქრისტეს ხორცად. და როცა ღვინოს და სასმის ვაკურთხებ ჩვენ, ეს პური, ეს სასმისი გარდაიქცევა ქრისტეს სისხლად და ადამიანი როცა იღებს ქრისტეს ხორცს, ის ხდება ქრისტეს ხორცის მჭამელი. და ეს მასში საუკუნოს სიცოცხლედ გადაიქცევა და ადამიანი როცა ეზიარება ქრისტეს სისხლს, ეს სისხლი ხდება მისი სხეულის, მისი სულის კურნებად. სწორედ ასე არის მიჩნეული მრავალ ეკლესიაში და სწორედ ასე ესმის მრავალ მორწმუნეს. მაგრამ მინდა დაგისვათ კითხვა,
იგივე პური ხო იუდამაც შეჭამა. იგივე სასმისიდან იუდამაც ხომ დალია. რატომ არ მოხდა მასში ეს ცვალებადობა? რატომ ვერ გახდა იუდა ზიარი ქრისტეს სხეულის? რატომ ვერ გახდა იუდა ზიარი ქრისტეს სისხლის? გამომდინარე აქედან, ჩემო მეგობრებო, მნიშვნელობა იმას კი არა აქვს, რა სჭამ, მნიშვნელობა იმას აქვს, რა გწამს, როგორი გულით გეხარ, რატომ რაზე მიდიხარ. მნიშვნელობა იმას კი არა აქვს, რომელ რიტუალში და რომელ საიდუმლო სახსრულებაში იღებ მონაწილეობას. მნიშვნელობა იმას აქვს, შენ ვინ ხარ, შენ რა გწამს, შენ როგორ გდგეხარ, შენ რა გინდა რომ მიიღო. და დიდება უფალს. მერწმუნე თვითონ იუდა ძალიან პარადოქსული პიროვნებაა. პირველი, ძალიან მარტივი კითხვა, რომ დავსვა ჩვენ შეკითხვა, რატომ გასცა იუდა მიესო? რა მიზანი ქონდა მან როცა გასცა? მარტივია პასუხი და უამრავ ეკლესიაში იკითხება ეს, რომ იუდამ 30 ვერცხლად გაყიდა იესო. რა თქმა უნდა ფულის გულისთვის, მაგრამ ალოგიკურია მერწმუნედ. არ არის აქ ლოგიკა და იმიტომ რომ თუ 30 ვერცხლა თუ ფულის გულისთვის გასცა იუდა მიესო, მაშინ მან ხო მიიღო უკვე 30 ვერცხლი. იესოს ჯვარცმისა და სიკვდილის მერე რატომ დააბრუნა 30 ვერცხლი? რატომ დააბრუნა ის ფული უკან? რატომ წავიდა და რატომ ჩამოიხჩო თავი? იცით, როცა ფულის გულისთვის ადამიანი აკეთებს რაღაცას, როცა ადამიანს გასცემს ადამიანი, იმიტომ რომ და ამაში ფულს აიღებს, იცი, არის დიდი შანსი მე ცხოვრებაში ამ ადამიანთან კვლავ შეხვედრა მოუწიოს და მერწმუნეთ ეს ძალიან არაკომფორტული იქნება მისთვის. მაგრამ თუ ასეთ ადამიანს სიკვდილით დასჯიან, ამ დროს გამცემი თავისუფლდება, იმიტომ რომ მან იცის, რომ ის მას ვერასდროს ვეღარ შეხვდება და ის თავისუფალი ხდება ამით. იუდამ კი სინამდვილეში თუ მან ფულის გულისთვის გაყიდა უფალი, თუ მარტო ფული იყო 30 ვერცხლი, კონკრეტულად 30 ვერცხლზე ვლაპარაკობ, მე არ ვლაპარაკობ ფულზე. თუ 30 ვერცხლისთვის გაყიდა უფალი, მას ხო უფრო კომფორტულად უნდა ეგრძნო თავი, უფრო კარგად უნდა ეგრძნო თავი, უფრო თავისუფლად უნდა წასულიყო და დაეხარჯა ის 30 ვერცხლი. მაგრამ იუდაში იყო დიდი იმედგაცრუება, როცა 30 ვერცხლის მეტი არაფერი აღარ დარჩა. და ის მიხვდა, რომ მან უზარმაზარი შეცდომა ჩაედინა. წავიდა ის 30 ვერცხლის დააბრუნა და თვითონვე გამოუტანა თავის თავს განაჩენი. რა თქმა უნდა ეს უზარმაზარი შეცდომა იყო და უზარმაზარი ცოდვა იყო. მაგრამ მერწმუნეთ ძალიან ბევრი კითხვა. იცით, იესოს ირგვლივ იყვნენ ადამიანები, რომლებიც მის მოწაფეებად იწოდებიან. და მოწაფეებშიც არა ერთგვაროვანი დამოკიდებულება იყო. წეღან წავიკითხეთ ბიბლიის ადგილი ლუკას სახარების 22 თავიდან, სადაც წერია, რომ მოწაფეები ერთმანეთში დაობდნენ, რომ ვინ იქნებოდა დიდი. მერწმუნეთ მათი წარმოსახვა, მათი შეხედულება მათ მოძღვარზე, ჩვენს უფალზე, იესო ქრისტეზე არ იყო ერთგვაროვანი. არ იყო ისეთი, როგორც დღეს შეიძლება ჩვენ გვაქვს მასზე. მათ ჰქონდათ იესოზე შეხედულება, მათ აღიარეს, იცით, პეტრემ იესო აღიარა მესიად, ქრისტედ, მხსნელად. როგორც მათესახარებაშია მოთხრობილი, როცა იესომ დასვა კითხვა, ვინ ვარ მე? რას ამბობს ხალხი? და მას ეუბნებიან, ხალხი ამბობს, რომ შენ ხარ ილია, ან ერთ-ერთი წინასწარმეტყველი. ხოლო იესო ამბობს, თქვენ კი რა სიტყვით, ვინ ვარ მე? და პეტრემ მიუგო და უთხრა მას, შენ ხარ ქრისტე, ძე უზენაესისა. გახსოვთ ალბათ ეს ადგილი წმინდა წერილიდან. და იესო მას ეუბნება, ჭეშმარიტად გეუბნები შენ, სიმონ იოანესავ, რომ შენ ხარ კლდე და ამ კლდეზე ავაშენებ ჩემს ეკლესიას და ჯოჯოხეთის ბჭენი ვერ დაძლევენ მას. დიდება უფალს. ჩემო მეგობრებო, მიუხედავად იმისა, რომ პეტრემ აღიარა ქრისტე როგორც მესია, აღიარა იესო როგორც ქრისტე, როგორც მესია. სიტყვა მესია, ეს არის ებრაული სიტყვა,
და ნიშნავს მეფეს. ბერძნულად მისი შესატყვისი არის ქრისტე. იცით, ებრაელებს, ქრისტეს მოწაფეებს ჰქონდათ წარმოდგენა, შეხედულება მესიაზე. მათ წარმოსახვაში მესია იყო მეფე, გამარჯვებელი, რომელიც დააფუძნებდა დედამიწაზე სათასამეფოს, მესიანისტურ იმპერიას, მესიანისტურ სახელმწიფოს, რომელშიდაც ებრაელი ერს ეჭირებოდა ცენტრალური ადგილი, ხოლო მისი გარემოცვა, მისი მოწაფეები იქნებოდნენ მისი ამ მეფის უახლოესი გარემოცვა. ალბათ თანამედროვე ენაზე რომ ვილაპარაკოთ, იესოს მოწაფეები უნდა ყოფილიყვნენ მინისტრთა კაბინეტი. და იცით, სწორედ ამიტომ მიდიოდა მსჯელობა მოწაფეებს შორის, რომ ვინ უნდა ყოფილიყო უფრო დიდი, ანუ შეიძლება ისინი მსჯელობდნენ თანამედროვე სტანდარტებით, რომ თანამედროვე ცხოვრებაში რომ გადმოვიტანოთ ეს და წარმოვიდგინოთ თუ რაზე მსჯელობდნენ მაშინ ისინი. ალბათ ისინი ამბობდნენ, ვინ უნდა ყოფილიყო საგარეო საქმეთა მინისტრი, ვინ უნდა ყოფილიყო შინაგან საქმეთა მინისტრი, ვინ მოაგვარებდა წესრიგს და ასე შემდეგ. და იუდას ჰქონდა პრივილეგია, იუდას ჰქონდა პრეტენზია, რომ ის ყოფილიყო ალბათ ფინანსთა მინისტრი. ის ალბათ ფიქრობდა, რომ ჩვენი უფლის იესოს მესიანისტურ სამეფოში ის იქნებოდა ფინანსთა მინისტრი. მას ექნებოდა უზარმაზარი ძალაუფლება, თუ ადრე მას უბრალო იესოს მსახურების სალარო ებარა. თქვენ იცით, რომ წმინდა წერილი ამბობს, რომ იყვნენ რამდენიმე მდიდარი ოჯახები, მდიდარი ქალბატონი, რომლებიც ჩვენმა უფალმა განკურნა უკურნებელი სენისაგან და ისინი თავიანთი ქონებით ემსახურებოდნენ მას. იცით, მაგრამ იესოს ცხოვრება თქვენ იცით და თქვენ ალბათ დარწმუნებული ხართ ამაში. მას არ ქონდა არავითარი ლტოლვა სიმდიდრის მიმართ. მისთვის სიმდიდრე არაფერს არ ნიშნავდა. ის ცხოვრობდა ძალიან უბრალო ცხოვრებით. ჩემო მეგობრებო, ის იყო, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის იყო ძალიან მდიდარი ადამიანი, თუმცა მას არასდროს არ უცხოვრია როგორც ტიპიურ მდიდრებს. ის იყო ძალიან უბრალო. მან მთელი თავისი შესაძლებლობა, მან მთელი თავისი ქონება მიუძღვნა მსახურებას და მიუძღვნა ადამიანებს. მე მომისმენია ბევრი ქადაგება, მეგობრებო, რომ იესო იყო ძალიან მდიდარი. მე მომისმენია და განსაკუთრებით ასეთი ქადაგებები პოპულარული არის თანამედროვე მეგა ეკლესიებში. აყვავების თეოლოგია, თქვენ ალბათ ყველა მიცით ეს და ყველას მოგისმენიათ ეს. და ბევრი მტკიცება მომისმენია, რომ იესო იყო ძალიან მდიდარი. და სხვათა შორის ეს არ არის უსაფუძვლო, ამას აქვს საფუძველი წმინდა წერილში. იმიტომ რომ იცით, როცა ადრე უყურებდით და ვაკვირდებოდით იესოს შობას, როცა ჩვენ გვინახავს ბევრი ფილმი, ბევრი ანიმაცია იესოს შობის შესახებ, რატომღაც იესოს შობის დროს, როცა მოგვები მასთან ჩამოვიდნენ, გამოსახავენ სამ პიროვნებას, რომელმაც მიუტანეს საჩუქარი. მაგრამ მინდა დაგისვათ შეკითხვა, რამდენი პიროვნება იყო მისული იერუსალიმში, როცა მოთხრობილია, რომ ჩამოვიდნენ მოგვები აღმოსავლეთიდან. სადმე ჩანს, რომელიმე წერილში ჩანს, რომ ეს სამი პიროვნება იყო? არცად არ ჩანს. აბა რატო გამოხატავენ მას როგორც სამ პიროვნებას? იმიტომ რომ სამ საჩუქარზე არის ლაპარაკი. დაწერილია, რომ მიართვეს ოქრო, მური და ნელსაცხებელი. და რაღაც ეს სამი საჩუქარი იყო, გამოსახავენ სამ პიროვნებას, რომელმაც მიუტანეს რაღაც პატარა, რამდენიმე ოქროს მონეტა, რამდენიმე რაღაც პატარა ნელსაცხებელი და რაღაც. და თითქოს ეს ძალიან უბრალო რაღაც იყო. ჩემო მეგობრებო, მინდა იცოდეთ, რომ ესენი იყვნენ აღმოსავლეთის მეფეები. ესენი იყვნენ ვარსკვლავთ მრიცხველები. იცით, ამ დარგზე, მეცნიერების ამ დარგზე არ მიუწვდებოდა ხელი ყველას. იცით, ამაზე ხელი მიუწვდებოდათ მხოლოდ საზოგადოების ძალიან მაღალ ფენებს, ძალიან განათლებულ ნაწილს. და ესენი იყვნენ აღმოსავლეთის მეფეები, რომლებმაც ვარსკვლავ მრიცხველობით, ციურ სხეულებზე დაკვირვებით, მიხვდნენ და აღმოაჩინეს, რომ დაიბადა სამყაროს მეფე და წამოვიდნენ ქარავნებით,
რომ საკადრისი პასუხი მიეგოთ ახალი მეფისთვის და უბრალოდ მომენტი მინდა გაგახსენოთ, როცა საბას დედოფალი ჩამოვიდა სოლომონთან, დაწერილი არის და მე ახლა ამის ძიებას არ დავიწყებ, მან უამრავი უზარმაზარი სიმდიდრე ჩამოუტანა სოლომონს, იმიტომ რომ მან მიართვა მას მეფური ძღვენი. სამი მეფე, სამი აღმოსავლეთის მეფე ჩამოვიდა ქარავნებით, რათა მიერგოთ მეფური პატივი ახლად დაბადებული მეფისთვის. ეს იყო უზარმაზარი ქონება, ჩემო მეგობრებო. და მე ვფიქრობ ეს ცოტა ესეთი სიტყვა, იესო ქრისტეს ჰქონდა საკმარისი ქონება იმისთვის, რომ ეცხოვრა უზრუნველად მთელი ცხოვრება, იმიტომ რომ მან მიიღო ძალიან დიდებული ძღვენი და ძალიან დიდებული საჩუქარი, მაგრამ მას არ უცხოვრია როგორც ტიპიურ მდიდარს. მისთვის არავითარ ფასეულობას არ წარმოადგენდა სიმდიდრე. მე დარწმუნებული ვარ, მან მთელი ეს სიმდიდრე მიუძღვნა იმას, რომ ემსახურა ხალხისთვის და მთელი ეს ქონება და მთელი ეს სიმდიდრე ჩადო მსახურებაში და ჩადო ადამიანების დასახმარებლად, უქონელთა დახმარებაში. დიდება უფალს. იცით, რატომ გითხარით ეს? იუდას ებარა ყულაბა, იუდას ებარა სალარო, სადაც შეწირული თანხები იყო და მას ავალებდნენ ხოლმე, რა უნდა დაერიგებია უკონელისთვის, რა უნდა დაერიგებია ღარიბებისთვის, რით უნდა შეეძინათ საჭმელი, რით უნდა დაეფინანსებიათ მოგზაურობა, ასე შემდეგ და იუდა ხშირად, როგორც ამას იოანე მოციქული გვაუწყებს, ხშირად იპარავდა ხოლმე ყულაბიდან, თავისი საჭიროებებისთვის გამოიყენებდა ხოლმე ამ თანხას. თუმცა იცით, არსად არ ჩანს წმინდა წერილში, რომ ამისთვის მას ვინმე მუსაყვედურა, ან ვინმე მას პასუხი მოსთხოვა. ამიტომ იუდა მიჩვეული იყო, იცით, სოლომონ ბრძენი გვასწავლის, რომ რაკი მსწრაფლად იზრდება ცოდვა, ამიტომ ბედავს ადამიანი ცოდვის ჩადენას. ჩემო მეგობრებო, იუდასთვის ერთი კითხვა მინდა რომ დავსვა, უყვარდა თუ არა იუდას იესო? ალბათ პასუხი ერთმნიშვნელოვანია, არა. იმიტომ რომ ყვარებოდა არ გასცემდა. აბა მაშინ რაღაცომ დადიოდა მასთან? იმიტომ რომ ჩვენ სუფალში იუდა ხედავდა მხოლოდ გამდიდრების, მხოლოდ ადვილი ცხოვრების, მხოლოდ განვითარების წყაროს და შეხედულებები მისთვის პრობლემა არ იყო, როცა მას მესიას ეძახდნენ. პირიქით, შეიძლება ეს ახარებდა კიდეც, იმიტომ რომ თუ იესო მესია იყო, მაშინ იუდა უნდა ყოფილიყო ფინანსთა მინისტრი და თუ იუდა ფინანსთა მინისტრი იქნებოდა, თუ იუდა ჩაიბარებდა მთელი მესიანისტური იმპერიის სახელმწიფოს ყულაბას, რაოდენ მეტი თანხის მოპარვა შეეძლებოდა იქიდან და რაოდენ უფრო დიდი იქნებოდა მისი შესაძლებლობები, მაგრამ იესოს სწავლება თავდაბლობაზე, იესოს სწავლება სიმშვიდეზე, იესოს სწავლება მეორე ლოყის მიშვერაზე, იესოს სწავლება მტრების სიყვარულზე, იესოს სწავლება ნათქვამი ახალგაზრდა მდიდარი ჭაბუკის მიმართ, როცა მას უთხრა, რომ ერთიღა გაკლია, გაყიდე მთელი შენი ქონება, დაურიგე ღარიბებს და მე გამოვყევი. ეს იუდას გეგმებს მთლიანად ანგრევდა, ჩემო მეგობრებო. მე უბრალოდ წარმომიდგენია, მე უბრალოდ იცით, როგორც ჩვენმა უფალმა თქვა იოანეს სახარებაში, როგორც არის დაწერილი, გამოიძიეთ წერილები, მე მინდა წარმოვიდგინოთ ხოლმე ეს. მე არ ვლაპარაკობ ახლა იუდაზე, უბრალოდ როცა ზიარებაზე ვლაპარაკობ, ძალიან მნიშვნელოვანია დავინახოთ რაღაცეები, იმიტომ რომ ზიარება იუდამაც მიიღო, იუდამაც აიღო ის პური და შეჭამა, იუდამაც აიღო ის სასმისი და მოსვა იქიდან. მაგრამ ის ცხოვრებაში პირიქით იქიდან ადგა და უფრო მეტად აჩქარდა, კიდე უფრო მეტი იმედგაცრუება დაინახა იქ. იცით რატომ? ბოლო წვეთი ალბათ იუდას ცხოვრებაში, რომ მას გაეყიდა ჩვენი უფალი, იყო მსახურება, რომელიც ჩვენმა უფალმა ზიარების წინ ჩაატარა და ეს იყო ფეხდბანა. იცით, იოანეს სახარების მე-13 თავი, თუ ავიღებთ იოანეს სახარების მე-13 თავს, გადაშალეთ ჩემთან ერთად თქვენი წერილები, იმიტომ რომ თქვენ ეს ძალიან ხშირად გაქვთ
გაქვთ საკითხული, მაგრამ კიდევ ერთხელ წავიკითხოთ. პირველივე მუხლიდან პასექის დღესასწაულამდე იცოდა რა იესომ, რომ ამ ქვეყნიერებიდან მამასთან მისი გადასვლის ჟამი მოვიდა, როგორც შეიყვარა თავისიანები ქვეყნიერებაზე, ისე ბოლომდე უყვარდა ისინი. სერობის დროს, როდესაც ეჩშმაკმა უკვე ჩაუდო გულში იუდა სიმონისას, ისკარიოტელს, რომ გაეცა იგი. იესომ იცოდა რა, რომ მამამ ყველაფერი მისცა მას ხელთ და ღმერთიდან გამოვიდა და ღმერთთან მიდის. წამოდგა სესერობიდან, გადადო ზედა სამოსელი, აიღო პირსახოცი, წელზე შემოირტყა, შემდეგ ჩაასხა წყალი საბანებელში და დაიწყო მოწაფეების ფეხის ბანვა და შემშრალება პირსახოცით, რომელიც წელზე ჰქონდა შემორტყმული. მივიდა სიმონ პეტრესთან, მან კი უთხრა, უფალო, შენ უნდა დამბანო ფეხები? იესომ უთხრა პასუხად, რასაც ვაკეთებ ახლა არ იცი, შემდგომ გაიგებ. პეტრემ უთხრა, არასოდეს არ დამბან ფეხებს. იესომ უპასუხა, თუ არ დაგბან, ჩემთან არ გექნება წელი. სიმონ პეტრემ უთხრა, უფალო, ჩემი მარტო ფეხები კი არა, არამედ ხელების და თავიც. იესომ უთხრა, გამბანილს აღარ სჭირდება განბანვა გარდა ფეხებისა, რადგან ის მთლიანად წმინდა, თქვენ წმინდა ხართ, მხოლოდ ყველა არა. დიდება უფალს. დაუკვირდით ამ მომენტს, დაუკვირდით ამ მსახურებას, როცა ისინი აღნიშნავდნენ პასექს, როცა ისინი ერთად იყვნენ, როცა ისინი სიხარულში იყვნენ, იუდას გულში, წმინდა წერილი ამბობს, იუდას გულში იყო უკვე ჩადებული, რომ მას უნდა გაეცა იგი. იცით, მე არ ვამტკიცებ, რომ ეს 100%-იანი ჭეშმარიტებაა, რასაც ახლა ვყვები. მე არ ვამბობ, რომ გინდა თუ არა ასე განვითარდა მოვლენები, მაგრამ მოდი ამ მხრიდან შევხედოთ. მოდი ჩვენი ლოგიკა ამ მხრივ წავიყვანოთ. იცით, რატომ ჩაიდო მის გულში, რატომ უნდა გაეცა იგი? რატომ გადაწყვიტა მისი გაცემა? რას მოიგებდა ის? იცი, ადამიანი როცა რაღაცას აკეთებს იმიტომ, რომ არჩევანს აკეთებს. ადამიანი ამ დროს თავის გულში ვაჭრობს და ფიქრობს, რომ თუ ასე მოვიქცევი, ეს არის ადამიანური ბუნება, რომელიც ადამიანმა მემკვიდრეობით მიიღო ადამიანისაგან ედემის ბაღში კეთილისა და ბოროტის გარჩევის ხის ნაყოფის ჭამის შემდეგ. როცა ადამიანი რაღაც გადაწყვეტილებას იღებს, ის ვაჭრობს ამ დროს თავის თავში და ფიქრობს, რომ თუ ამას გავაკეთებ, ეს მექნება, თუ არ გავაკეთებ, ესე იქნება და წყვეც გააკეთოს თუ არ გააკეთოს. იუდაც ფიქრობს, რატომ დაიწყო იუდამ იესოს გაცემაზე ფიქრი? ისიც ხო შენისთანა, ჩემისთანა ჩვეულებრივი ადამიანი იყო. რატომ უნდა გაეკეთებია ეს იუდას? კი, მაგრამ რას აძლევდა იუდას იესოს გაცემა 30 ვერცხლს? მას ხო გაცილებით მეტ თანხაზე მიუწვდებოდა ხელი იესოსთან ერთად. რატომ უნდა გაეცა იუდას? იცით, მე ვნახე ერთი ფილმი, სამწუხაროდ აღარ მახსოვს ამ ფილმის რეჟისორი, ესეც იესოს ცხოვრებაზე იყო, სადაც ეს ვერსია მოთხრობილი იყო ისე, რომ თითქოს იუდა იყო პატრიოტი ებრაელი და მღვდელმთავრებმა მოატყუეს იუდას, რომ თუ იუდა მათ გადასცემდა, ისინი მას გაამეფებდნენ და ამიტომ გადასცა. სხვათა შორის, იცით, ეს ვერსია არც თუ უცნობი არის ძალიან ბევრი ქრისტიანისთვის და ძალიან ბევრი ადამიანი აღიარებს კიდეც, რომ ეს ასე იყო. და შემდეგ როცა მათ იესო ჯვარს აწვეს და მოკლეს, იუდა წარდგა მათ წინაშე და უთხრა, რატომ მომატყუე და დაუბრუნდა ფული. აქ იუდა კეთილშობილი ჩანს. იცი, იუდა გამცემი კი არა, მსხვერპლი ჩანს, მოტყუებული ჩანს. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს ასე არ არის. იმიტომ რომ იოანე ამბობს, რომ ის ქურდი იყო თავიდანვე და იპარავდა თანხას. იუდას მოქმედებებში მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი განდიდება ჩანს. და სხვათა შორის წმინდა წერილი არ ამბობს, რომ იუდას გულში მღვდელმთავრებმა მოატყუეს, წმინდა წერილი ამბობს, რომ მას გულში უკვე შევიდა სატანა, რომ გაეცა ის. ძველი საეკლესიო მოღვაწეები ასკეტიზმით, როცა ისინი ასკეტი მოღვაწეები ამბობდნენ თუ როგორ ახდენს გავლენას ბოროტის სული ადამიანის სხეულზე. მე ახლა არ დავიწყებ სათითაოდ ამ ავტორების ჩამოთვლას, მაგრამ ბევრი ავტორი წერს, რომ ბოროტის სული ადამიანზე კონტროლს იღებს ვნებების, გრძნობების მეშვეობით. ეს არის ან სიმდიდრე, ვერცხლის მოყვარეობა, სექსუალური გრძნობა, დასე შემდეგ.
და სწორედ ამ გრძნობის გარდამეტებული თავისუფლებაში, გარდამეტებულად ამ გრძნობების ბოროტად გამოყენების მეშვეობით ბოროტის სული ადამიანზე ამყარებს კონტროლს. იცით, წმინდა წერილი გვასწავლის ჩვენ იუდა თუ ვინ იყო იუდა? წმინდა მოციქული ივანე ამბობს, რომ ის ქურდი იყო. მას ებარაყულაბა და რასაც მას შვიდებდნენ ის იპარავდა. და მას ჰქონდა მასში ალბათ ძალიან გამძაფრებული იყო ვერცხლის მოყვარეობა. და იესოში ის ხედავდა საკუთარი ძალაუფლების გაზრდის, საკუთარი სიმდიდრის გაზრდის წყაროს. რატომ გასცა იუდამ იესო? რატომ უნდა გაეცა იუდას იესო? მარტო 30 ვერცხლად. მას ხო გაცილებით დიდ თანხაზე მიუწვდებოდა ხელი. იცით რატომ? იესოს სწავლება, იესოს ცხოვრების სტილი, იესო უბრალოება, იესო იყო ცოდვილთა მეგობარი, ღარიბთა დამაპურებელი, იესოსთან უბრალო ხალხი, საჭიროებაში მყოფი ხალხი იყრიდა თავს. ის არავის მოსამართლე არ იყო, ის ზევიდან არავის არ უყურებდა. და იუდას გეგმებს და ეს ყველაფერი დამანგრევლად მოქმედებდა. მას ასევე ძალიან კარგად ახსოვდა ძალიან ბევრი დიდებული სასწაული, რომელიც ჩვენმა უფალმა მოიმოქმედა. მას ასევე ძალიან კარგად ახსოვდა მასთან პოლემიკაში მყოფი ბევრი ვითომ ეგრეთ წოდებული სწავლილი, რომლებიც უსიტყვო კაპიტულაციას აცხადებდნენ ხოლმე. იმიტომ რომ იესოს მიერი წერილების ინტერპრეტაცია იყო ძალიან განსხვავებული ყველა იმ დროში არსებული სწავლულის წერილების ინტერპრეტაციისაგან. თქვენ გახსოვთ, რამდენი გამოცდა მოუწყეს მას და რამდენი დამთავრდა ღმერთის დიდებით და აი ამ გამომცდელების კრახით. ამიტომ ხომ გაგიგონიათ ერთი ქართული ანდაზა, წყალწახებული ხავს ეჭიდებოდაო. იუდა როგორც ამას ხშირად ბოროტისაგან გაკონტროლებული ადამიანები თითქმის 100% უშვებენ ხოლმე ამ შეცდომას, ზუსტად ეს შეცდომა დაუშვა იუდამ. მან გადაწყვიტა რაღაც მოემოქმედებია, მან გადაწყვიტა რაღაცა ექნა, იმიტომ რომ როგორც ის ხედავდა იესო თავისნებით გამეფებას არ აპირებდა, იმიტომ რომ ის ამბობდა ჩემი სამეფო არ არის მიწიერი, ის ამბობდა რომ ის არ მოსულა აქ, ის არ მოსულა აქ გასამეფებლად, ის არ მოსულა აქ სხვებზე საბატონოდ. მისი სამეფო იყო ზეციერი. ამიტომ იუდამ გადაწყვიტა თვითონ ემოქმედა. მან გადაწყვიტა როგორმე შეეხვედრებინა მღვდელმთავრები და ფარისევლები, როგორმე შეეხვედრებია, როგორმე მოეხვედრებინა იესო სინედრიონზე. იცოდა რა მან, რომ სინედრიონში იყო უამრავი ადამიანი, ვინც იესოს თანაუგრძნობდა. სინედრიონში იყვნენ იესოს ფარული მოწაფეები, მათ შორის ნიკოდემოსი, სიმონ არიმათიელი და სხვები. თუმცა ისინი აშკარად იესოს ვერ უჭერდნენ მხარს, იმიტომ რომ ეშინოდათ. ამიტომ შეიძლება ვიფიქროთ ასე, ამ ბოროტის სულისგან, ბოროტისგან გაკონტროლებულმა ადამიანმა, ბოროტისგან დაბრმავებულმა ადამიანმა იფიქრა, თავი როგორც თვითონ წარმოედგინა, სწორედ გადაწყვიტა, რომ თუ იესო სინედრიონზე მოხვდებოდა, როცა მის დაკითხვას დაიწყებდნენ, ის თავს იმართლებდა, ყველას დაარწმუნებდა, ყველას მიახვედრებდა, რომ ის იყო სამყაროს მეფე, რომ ის იყო მესია და მღვდლებს მეტი აღარ დარჩებოდათ არაფერი, რომ იესო წაეყვანა და გაემეფებინათ, მეფედ გამოეცხადებიათ, დაემყარებინათ სასუფეველი სათასამეფო დედამიწაზე სწორედ იმ ფორმით, სწორედ იმ სახით, როგორც თვითონ წარმოიდგენდნენ ადამიანები და როგორც თვითონ წარმოისახავდნენ. მაგრამ სწორედ აქ იყო ეშმაკის გეგმა, სწორედ აქ იყო ეშმაკის ტყუილი, სწორედ აქ მოთხოვდა ყველაზე მეტად ეს საცოდავი ადამიანი. იმიტომ რომ იესო სასამართლოზე დუმდა, იესო სასამართლოზე თავს არ იმართლებდა. ჯვარზედაც კი იესო ამბობდა, მამაო, აპატიე, რამე თუ არიციან რაც შადია. ის არ იცავდა თავს მჩაგვრელებისგან, ის არ იმართლებდა თავს,
მას არ მოყავდა ფაქტები, როცა მას კითხა მღვდელ მთავარმა და უთხრა, მაღალ ღმერთს გაფიცებ, შენ ხარ ქრისტე ძე უზენაესი ღმერთისა. მან უპასუხა, შენ თქვი? დიახ, ასეა. და მეტი არაფერი. მას არ მოუხთენია რაღაც სასწაულები ამის დასამტკიცებლად. ის არ გამოსულა მგზნებარე სიტყვით. და მას არ უთქვია, იცი, თქვენ ბრმებო, როგორ ვერ ხედავთ, რომ მე მეფე ვარ. მე სასახლეში უნდა ვიჯდე, მე ტახტზე უნდა ვიჯდე. ის დუმდა და წმინდა წერილი ამბობს, ის დუმდა, როგორც კრავი დუმსო თავისი მპარსველების ხელში და ბაგი არ დაუძრავს. ის დუმდა მაშინ, როცა მას აგინებდნენ, ის დუმდა მაშინ, როცა მას აბრალებდნენ, ცილს წამებდნენ, ის დუმდა მაშინ, როცა მას სცემდნენ უსამართლოდ, როცა ეკლის გვირგვინი დაადგეს და გარედან სცემდნენ. ერთ-ერთი ქრისტიანი ავტორი ამბობს, რომ მას მანამდე სცემდნენ, სანამდე მისი სახე სისხლმა არ დაფარა მთლიანად. მას მანამდე აფურთხებდნენ, სანამდე მისი სახე ნერწყვმა არ დაფარა მთლიანად. იცით, პილატე მას გამოუტანა სასჯელი, გაროზგვა. ზოგს გონია ის წკეპლებით სცემეს. იცით, როზგი, რასაც რომის ჯარისკაცები იყენებდნენ, ეს იყო 40 ტყავის თასმა, რომელსაც თავში მოკაუჭებული გალესილი რკინები ჰქონდა დამაგრებული. და როცა ამას ადამიანს ურტყავდნენ, ეს მოკაუჭებული რკინები სხეულში ესობოდა ადამიანს და უკან გამოწევის დროს ნაფლეთებად აქცევდა ადამიანს. და როგორც ისტორიკოსები ამბობენ, ხშირად ნეკნები მოყვებოდაო ასეთ როზგს. გააჩნდა როგორი ძალით დაარტყავდნენ. და იესო ამ როზგით გაროზგეს. მე ვერ წარმომიდგენია ის დასახიჩრება, რომელიც ჩვენს უფალს მიაყენეს. იცით, იუდას პროგნოზები, ჩემო მეგობრებო, გამტყუნდა. იმიტომ რომ მისი წარმოსახვა უფალზე თავიდანვე არასწორი იყო. ჩემო მეგობრებო, რატომ გეუბნებით ამას? რატომ გეუბნებით ამას? ჩვენ მდგევართ ზიარების წინ. ზიარება და მე მინდა წაგიკითხოთ ლუკას სახარების 22 თავიდან, მე-7 მუხლიდან. დადგა ხმიათთა დღე, როდესაც უნდა დაკლულიყო საფასექო. და იესომ წარგზავნა პეტრე და იოანე და უთხრა, წადით, მოამზადეთ ჩვენთვის პასექი, რომ ჭამოთ. მათ უთხრეს მას, სად გინდა რომ მოვამზადოთ? მან უთხრა მათ, აი ქალაქში შესვლისას შეხვდებათ კაცი, რომელსაც კოკა წყლით მიაქვს. მიხევით მას იმ სახლამდე, სადაც შევა, უთხარით სახლის პატრონს, მოძღვარი გეუბნება შენ, სად არის სასტუმრო ოთახი, სადაც ჩემს მოწაფეებთან ერთად ჭამ პასექს. ის გიჩვენებ დიდ მოფართაგებულ ზემო თვალს. იქ მოამზადეთ. წავიდნენ და იპოვეს, როგორც მან უთხრა მათ და მოამზადეს პასექი. როცა მოაღწია ჟამმა, ის დაჯდა მოციქულებიც მასთან ერთად. და უთხრა მათ, დიდად მსურდა თქვენთან ერთად მეჭამა ეს პასექი, ჩემი ტანჯვის წინ. რამე თუ მეგეუბნები თქვენ, რომ აღარ ვჭამ მას, ვიდრე არ აღსრულდება ის ღმერთის სასუფეველში. აიღო სასმისი, მადლობდა და უთხრა მათ, აიღეთ და გაიყავით ურთიერთშორის. რამე თუ გეტყვით თქვენ, რომ ამიერიდან აღარ დავლე ვაზის ნაყოფს, ვიდრე არ მოვა ღმერთის სასუფეველი. და აიღო პური, მადლობდა და ამტვრია, მისცა მათ და უთხრა, ეს ჩემი სხეულია, რომელიც თქვენთვის მიეცემა. ეს გააკეთეთ ჩემს მოსაგონებლად. ასევე სასმისი სერობის შემდეგ და თქვა, ეს სასმისი ახალი აღთქმაა ჩემს სისხლში, თქვენთვის რომ იღვრება. და აი ჩემი გამცემის ხელი ჩემთან ერთად არის ამ სუფრაზე. რამე თუ ძეკაცისა მიდის დანიშნულების ამებრ, მაგრამ ვაი იმ კაცს, ვის მიერაც გაიცემა იგი. ჩემო მეგობრებო, იცით, მან აიღო პური, გატეხა, მიაწოდა და თქვა, ეს ჩემი სხეულია, რომელიც თქვენთვის მიეცემა. ასევე აიღო სასმისი და მან თქვა, ეს ახალი აღთქმა არისო ჩემს სისხლში. მიიღეთ და გაინაწილეთ თქვენ შორის. და ჩემო მეგობრებო, ამ მსახურებაზე იუდაც ესწრებოდა.
იუდამაც მიიღო ეს ყველაფერი. იცით, მე მინდა ერთი რამე გითხრათ, მოდით ნუ ავყვებით ამაოებას და ნუ ვიფიქრებთ, რომ იცით, ზიარების მიღებაში დევს რაღაც განსაკუთრებული ისეთი, რა თქმა უნდა, მასში დევს ძალიან განსაკუთრებული, მაგრამ ეს მერწმუნედ შენს რწმენაზე, შენს მიდგომაზე, შენს აღქმაზეა დამოკიდებული, ჩემო მეგობარო. იმიტომ რომ არიან დღეს ადამიანები, რომლებიც სწავლენ, ტაძრები გადაივსება, მიიყვანენ თავიანთ შვილებს, მერე ბრუნდებიან უკან სიხარული და ამბობენ, ჩემი ბავშვი ეზიარა, მე ვეზიარე, ის ეზიარა, მინდა შეგეკითხო, რას ეზიარე? რას ეზიარა? იცით, არის ჩამოყალიბებული სწავლება ზიარებაზე, ევქარისტიაზე. ზიარება ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქრისტიანული მსახურება, რომელიც აღევლინება, რომელიც სრულდება ყველა ეკლესიაში. და მერწმუნედ, ძალიან ბევრი ადამიანი არასწორი წარმოსახვით ხშირად ძალიან ცუდ შეცდომას უშვებს თავის ცხოვრებაში. მე მქონია ბევრი დისკუსია, ბევრი საუბარი ადამიანებთან. მე არავის აზრის დამცირება არ მინდა. იცი, მიიჩნევა მას შემდეგ, როცა პური იკურთხება, ეს პური გადაიქცევა ქრისტეს სხეულად. და როცა ჩვენ ვჭამთ ამ პურს, ჩვენ ვჭამთ ქრისტეს სხეულს. მაგრამ რატომღაც არავინ სვავს კითხვას, კი მარა რა მნიშვნელობა აქვს რას შევჭამ? რა მნიშვნელობა აქვს რას შევჭამ? ჩვენი უფალი გვასწავლის, რომ ადამიანს პირში შემავალი არ ბილწავს. თუ პირში შემავალი არ ბილწავს, ადამიანს შესაბამისად პირში შემავალი ვერც აკურთხებს. იმიტომ რომ იმას, რასაც ჩვენ ფიზიკურად ვჭამთ, არ ჩვენი კურთხევა შეუძლია და არ ჩვენი წაბილწვა არ შეუძლია. იცი, შეიძლება საჭმლის გამო, ცუდი საჭმლის ჭამის დროს მოიწამლო, მაგრამ საჭმლის ჭამის გამო ვერ დაიწყევლები და ვერც კურთხევას მიიღებ, იმიტომ რომ როგორც წმინდა მოციქული პავლე გვასწავლის, საჭმელი მუცლისათვის და მუცელი საჭმლისათვის ღმერთი მოსპობს ერთსაც და მეორესაც. რა მნიშვნელობა აქვს რას შევჭამ? ისედაც მე ვფიქრობ, იცით, დამამცირებელიც კი არის ჩემ წარმოსახვაში, როგორ მე ავიღე ქრისტეს სხეული და კბილები დავღეჭე და შევჭამე და ის ჩემ კუჭში მოხვდა. მერე რა შეუძლია ამან მე მომცეს? იცით, ადამიანები ხშირად არ ფიქრობენ ამაზე. ზიარება რომ მარტო რაღაცის შეჭმა არ არის. ჩემო მეგობარო, არ მინდა მე, შენ, ჩვენ ბრმად მივყვეთ რაღაცეებს, ისე რომ არც კი ვფიქრობდეთ რას ვაკეთებთ. იცით, ადამიანები სწავლენ და იტყვიან, იცით, ჩვენ ვეზიარეთ. მე მინდა ვიკითხო, რას ეზიარე? რას ეზიარე, ჩემო მეგობარო? უფალმა იესომ აიღო პური, მიაწოდა და თქვა, მიიღეთ, ეს არის ჩემი სხეული. ლუკას სახარებაში წერია, რომელიც თქვენთვის მიეცემა, მაგრამ იგივე მომენტს წმინდა მოციქული პავლე კორინთელთა მიმართ მიწერილი წერილის, პირველი წერილის მე-11 თავში აღწერს და მინდა წავიკითხოთ ეს ადგილი. კორინთელთა მიმართ მიწერილი წერილი მე-11 თავი 23 მუხლიდან წმინდა მოციქული პავლე ასე გვამცნებს, ვინაიდან მე მივიღე უფლისგან, რაც თქვენ გადმოგეცით, რომ უფალმა იესომ იმღამეს, რომელსაც გაიცემო და აიღო პური, მადლობდა, გატეხა და თქვა, მიიღეთ, ჭამეთ, ეს არის ჩემი სხეული თქვენთვის დამტვრეული. ამას აკეთებდეთ ჩემს მოსაგონრად. ასევე სასმისით შერობის შემდეგ და თქვა, ეს სასმისი ახალი აღთქმაა ჩემს სისხლში. ამას აკეთებდეთ ჩემს მოსაგონრად, რამდენჯერაც სვამდეთ. რამე თუ ყოველთვის როცა ამ პურს ჭამთ და ამ სასმის სვამთ, აუწყეთ უფლის სიკვდილი, ვიდრე მოვიდოდეს. ამიტომ ვინ ჭამს ამ პურს და დალევს უფლის სასმის უღირსად, დამნაშავე იქნება უფლის სხეულისა და სისხლის წინაშე. ადამიანმა ჯერ თავი გამოსცადოს და ასე ჭამოს ამ პურიდან და დალიოს ამ სასმისიდან,
ვინაიდან ვინც უღირსას ჭამს და სვამს, თავის დაგმობას ჭამს და სვამს, ვერ ამჩნევს რა უფლის სხეულს. სწორედ აქ გავჩერდები, ჩემო მეგობარო. თუ ზიარება ეს არის უბრალოდ მიღება რაღაც საიდუმლოსი და მეტი არაფერი. მე ერთი რამე მევალება, მივიდე, ვაღიარო ჩემი ცოდვები და მივიღო ზიარება მოძღვრის ხელიდან. თუ ეს მეტი არაფერი არის, რატომ ლაპარაკობს წმინდა მოციქული პავლე, რომ ვინც უღირსად ჭამს და სვამს, ის თავის დაგმობას ჭამს და სვამს? ეს ხო ძალიან ადვილია. მიხვიდე მოძღვართან და თქვა, იცი, მე ჩავიდინე ეს ცოდვა ძალიან მწუხვარო ეს ჩავიდინე, თუმცა მომავალშიც რო ჩავიდენ ეს იქვე ვიცი და მივიღო ზიარება. ზიარებას ეძახიან სულის განსაწმენდელს და ხორცის საკურნებელს. თურმე ამას როცა შევჭამ და ამას როცა დავლევ, ეს ჩემს სულს განწმენს და ხორცს განკურნავს. რა ღირსებაზე აქ ლაპარაკი და რა უღირსობაზეა ლაპარაკი? რატომ ამბობს პავლე მოციქული, ვინც უღირსად ჭამს და სვამს? და ბოლოს პავლე ამბობს, ამის გამო თქვენ შორის ბევრი ამშიერი და ბევრს ძინავს, სხვა თარგმანი ამბობს, ბევრი მოკვდავ, ვინაიდან ვერ ამჩნევს რა ქრისტეს სხეულს. ჩემო მეგობრებო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. ზიარება ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ცენტრალური მსახურება საიდუმლო ქრისტიანულ ეკლესიაში, ისევე როგორც ნათლობა. იცით, ძალიან ბევრ ადამიანს მიაჩნია, ასევე გავრცელებული არის ქვეყნიერებაზე, რომ ნათლობა ეს არის რაღაც საიდუმლო, როცა ეს სრულდება ეკლესიაში, თვალისგან უხილავად ზეციდან გადმოევლინება მადლი და ამ საიდუმლო შესრულებისას ადამიანი ეწერება სიცოცხლის წიგნში. მაგრამ მერწმუნედ მარკოზ მახარებელი ამბობს, წადით მთელ ქვეყნიერებაზე, ყოველ ქმნილებას უქადაგეთ სახარება, ვინც ირწმუნებს და მოინათლება. არ წერია ვინც მოინათლება და ირწმუნებს, წერია ვინც ირწმუნებს და მოინათლება, გადარჩება. უამრავი წერილია, მე ახლა არ მინდა ნათლობაზე ვილაპარაკო, უამრავი წერილია იმის დამამტკიცებელი, რომ ნათლობა რაღაც ბრმა საიდუმლო კი არა, სინამდვილეში რწმენის მოქმედება, რწმენის აქტია. იმიტომ რომ იმისთვის რომ ნათლობა ჭეშმარიტად იყოს ის, რისთვისაც უფალმა თქვა ეს, ამას სჭირდება რწმენა. მან თქვა ვინც ირწმუნებს და მოინათლება. მათე მახარებელი იგივე მომენტს ცოტა უფრო ღრმად აღწერს. მათე სახარების 22 თავის 18-19 მუხლები. ის ამბობს, წადით, მოიმოწაფეთ ყოველი ერი, მონათლეთ ისინი, სახელითა მამისა, ძისა და სულიწმინდისათა, ასწავლეთ მათ ყოველივეს დაცვა და აი მე თქვენთან ვარ წუთისოფლის აღსასრულამდე. ის არ ამბობს, წადით და მონათლეთ ყველა და მერე დაიწყეთ მათი სწავლება, ისა მათი მომოწაფება. ის ამბობს, წადით, მოიმოწაფეთ. მომოწაფება ქადაგებაზე კიდე უფრო მაღალი სტანდარტი არის, ჩემო მეგობარო, ალბათ ამაში ყველა დამერწმუნებით. და მათი ამბობს, წადით და მოიმოწაფეთ. ნათლობა ეს არის რწმენის აქტი. ნათლობა არის ხილული, ფიზიკური დადასტურება ქრისტესთან მოზიარეობით ზეციდან შობისა, რომელიც თვალისათვის უხილავია. სწორედ ნათლობით ხდება ის ხილული. სწორედ ის რაც უხილავად მოხდა, ჩვენ ნათლობით ამას ვადასტურებთ. ზეციერი ანგელოზების, მიწაზე მაცხოვრებელი ადამიანების და ქვესკნელის დემონების წინაშე ჩვენ ხილულად გამოვხატავთ და ვადასტურებთ ნათლობით, რომ ჩვენ როგორც ძველი კაცი მოვკვდით, როგორც წმინდა მოციქული პავლე რომაელების მიმართ მიწერილი წერილის მე-6 თავის მე-4 მუხლში ამბობს, დავიმარხეთ მასთან სიკვდილით ნათლობით, რათა როგორც მამის დიდებით აღდგა ქრისტე, ჩვენც ვიაროთ სიცოცხლის განახლებით. იცით, ჩვენ ხილულად გამოვხატავთ და ვამბობთ, რომ ჩვენ ვიმარხებით, ძველ კაცს ვმარხავთ და როცა წყლიდან ამოვდივართ, ეს არის განახლებული სიცოცხლე და როგორც წმინდა მოციქული პეტრე გვასწავლის, წმინდა სინდისის ღმერთისადმი აღთქმა, ღმერთისადმი შეპირება, დიდება ჩვენს უფალს. ასევე ჩემო მეგობრებო, ზიარება ეს არის ქრისტესთან მოზიარეობის, როგორც სიცოცხლის პურთან მოზიარეობის. ეს უხილავი მოზიარეობაა, ჩემო მეგობრებო. ეს არ არის ხილული.
იცით, ხილულად ფიზიკურად ქრისტეს შეჭმა შეუძლებელია და კიდეც რო შეჭამო ის ფიზიკურად მერწმუნედ პირში შემავალი ვერ გაკურთხებს, ჩემო მეგობარო, ადამიანი მარტო პირით არ ჭამს. ჩვენ ვიკვებებით ძალიან ბევრი რამით. ჩვენ ვიკვებებით ჩვენი ყურებით, ჩვენ ვიკვებებით ჩვენი თვალებით. იმიტომ რომ ადამიანისთვის ფიზიკური საჭმელი არ არის მარტო საჭმელი. იცით, როცა ერთხელ ჩვენი უფალი იოანეს სახარების მეოთხე თავი აგვიწერს ამ მოვლენას, სამარიის გზაზე მიდიოდნენ, ბოდიში ერთ ჭასთან შეჩერდა და იქ მოვიდა ერთი ქალბატონი, რომელსაც იესომ უთხრა, რომ დამალევინე წყალი. ეს ქალბატონი ეუბნება, როგორც შენ იუდეველი, მე სამარიტელს თხოვ წყალი დამალევინეო. იცით, რომ სამარიტელებსა და იუდეველებს შორის ძალიან დაპირისპირება იყო, ისინი კონფლიქტში იყვნენ ერთმანეთთან. იუდეველები არ აღიარებდნენ სამარიტელებს. სამარია ეს არის ისრაელის დაკარგული 7 ტომის საცხოვრებელი ადგილი და იუდეველები არ აღიარებდნენ სამარიტელებს და მათ შორის იყო კონფლიქტი. და ეს ქალი ეუბნება, როგორც შენ იუდეველი, მე სამარიტელს ვთხოვ წყალს. და იესო ეუბნება, შენ რომ იცოდე, ის თუ ვინ გთხოვს წყალს, თვითონ გთხოვდი მას, რომ წყალი დამალევინეო. ქალი ეუბნება, შენ ჭურჭელი არა გაქვს, წყალს როგორ დამალევინებ? იესო ეუბნება, წყალი, რომელსაც თქვენ სვავთ, მისი დამლევს კვლავ მოსყურდება, მაგრამ წყალს, რომელსაც მე მოგცემ, თუ მას დალევ, უკუნისამდე არ მოგწყურდება. ეს ქალი ეუბნება, მომეცი ეგ წყალი, რომ არასდროს ეთყობა გაწამებული იყო წყლის ზიდვით. და მან ბუკვალურად გაიგო, მომეცი ეგ წყალი, რომ არასოდეს არ მომწყურდეს. და მე ამაზე არ მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო. იცით, რომ მოწაფეები ამ დროს წასული იყვნენ ბაზარში, რომ იესოსთვის საჭმელი ეყიდათ. როცა დაბრუნდნენ, მოუტანეს საჭმელი, ეუბნებიან უფალს, რომ მიირთვი, ჭამე რაბი. უფალი ეუბნება, მე მაქვს საჭმელი, რომელიც თქვენ არ იცით. მათ დაიწყეს ფიქრი, რომ ვინმე მას საჭმელი ხო არ მოუტანაო, ისინი ყველაფერს ბუკვალურად ფიზიკური თვალებით და ყურებით იგებენ. იესო ეუბნება, მე მაქვს საჭმელი, რომელიც თქვენ არ იცით, ვინაიდან ჩემი საჭმელია, არა ის, რაც თქვენ მოიტანეთ ბაზრიდან. ეგ საჭმელი მარტო ჩემს ფიზიკურ სხეულებრივ მოთხოვნილებებს აკმაყოფილებს, მაგრამ მაგ საჭმელი არაფერს მეც არ იძლევა. ფიზიკური საჭმელი არაფერს არ იძლევა, ჩემო მეგობრებო, მაგრამ იესომ თქვა უფრო მაღალ სტანდარტზე, იესომ თქვა უფრო დიდ საჭმელზე. ის ამბობს, ჩემი საჭმელია უქმნა ჩემი წარმომგზავნელის ნება და დავასრულო მისი საქმეები. ჩემო მეგობრებო, ჩვენ არ ვიკვებებით მარტო პირიდან ფიზიკური საჭმელით. იცი, არ აქვს მნიშვნელობა შენი კბილებით, რას შეჭამ, დღეს ხაჭაპური ჭამე თუ მწვადი, ორივე შენს მუცელში ხვდება და ეს არის საზრდო ჩვენი სხეულისთვის, ეს არის საწვავი ამ ფიზიკური მანქანისთვის და პირში შემავალს არ შეუძლია შენი კურთხევა. არ აქვს მნიშვნელობა რას შეჭამ. მნიშვნელობა აქვს იმას, თუ რა გწამს, როგორ აღიქვავ, ჩემო მეგობარო. იცი, ჩვენი საჭმელია, იესომ თქვა, ჩვენი საჭმელია უქმნათ ჩვენი წარმომგზავნელის ნება და დავასრულოთ მისი საქმეები. ჩემო მეგობარო, ზიარების წინ მინდა გითხრათ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზიარებას. რატომ მიდიხარ ამ მსახურებაზე? რატომ იღებ მონაწილეობას ამ მსახურებაში? ხომ არ გგონია, რომ ეს მსახურება რაღაცას კარგს გაგიკეთებს? იცით, ადამიანები თვლიან, რომ თუ ისინი ეზიარებიან, თვლიან, რომ ქრისტეს ეზიარენ. ამით ისინი ქრისტესთან მოზიარეები გახდნენ. ჩემო მეგობრებო, როცა ქრისტეზე ვლაპარაკობთ, მე მინდა ერთი მომენტი გაგახსენოთ. იოანეს სახარების პირველ თავში, პირველ მესამე მუხლებში, იოანე მოციქული, როგორც მას რელიგიურ თეოლოგიაში მას ეძახიან იოანე ღვთისმეტყველი, ასე აღწერს იესოს. ის ამბობს, დასაწყისში იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. ის იყო დასაწყისში ღმერთთან და ყოველივე მის მიერ შეიქმნა, რაც კი შექმნილია. ის ლაპარაკობს ღმერთზე, რომელმაც თავისი თავი გამოხატა სიტყვაში. დასაწყისში იყო სიტყვა. სიტყვა აქ წერია ლოგოსი. ლოგოსი არ ნიშნავს მარტო სიტყვას, ლოგოსი არის აზრი, ლოგოსი არის ჩაღრმავება, ჭვრეტა. დასაწყისში იყო ლოგოსი, დასაწყისში იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და თვითონ ეს სიტყვა იყო ღმერთი.
ის იყო დასაწყისში ღმერთთან და ყველაფერი მის მიერ შეიქმნა, რაც კი შექმნილია. და მე-14 მუხლში იოანე გვაუწყებს, სიტყვა გახდა ხორცი და დამკვიდრდა ჩვენ შორის, მადლითა და ჭეშმარიტებით ახსავსე და ჩვენ ვიხილეთ მისი დიდება, როგორც მამისაგან მხოლოდ შობილის დიდება. იოანეს სახარებაში, ჩემო მეგობრებო, ჩვენი უფალი ამბობს, რომ მე ვარ პური სიცოცხლისა, ზეციდან ჩამომავალი. თქვენმა მამებმა ჭამეს მანანა უდაბნოში და დაიხოცნენ. ხოლო იმ პურის მჭამელს მე რომ მოგცემთ, საუკუნო სიცოცხლე აქვსო თავისში. და უფალი ამბობს, ხორცი ჩემი საჭმელია ნამდვილი, სისხლი ჩემი სასმელია ნამდვილი. ჩემი ხორცის მჭამელს და ჩემი სისხლის მსმელს საუკუნო სიცოცხლე აქვს თავისში. ჩემო მეგობრებო, ზიარება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მსახურება. იცით, ძალიან ბევრი ადამიანი ფიზიკურ, ბუკვალურ დონეზე განიხილავს ამას. და ამბობს, რა ჩვენ რო შევჭამეთ, სწორედ ამის გამო ვარ ჩვენ ახლა კურთხეულები. მე კვლავ მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება ერთ მომენტზე, ჩემო მეგობრებო, ეს ძალიან ხშირად გვითქვამს ეკლესიაში. პავლე მოციქულის მიერ კორინთელთა მიმართ მიწერილი წერილის, პირველი კორინთელთა მიმართ მიწერილი წერილის მე-11 თავში მოთხრობილია და ნათქვამია სიტყვა და იქ არის ერთი მნიშვნელოვანი სიტყვა, ეს არის ჩემი სხეული თქვენთვის დამტვრეული. იცი, მე სულ მაფიქრებდა ერთი მომენტი. სულ ყოველთვის ფიქრობდი ხოლმე ამაზე, როცა იესოს სხეულზე ლაპარაკობს, როცა იესო ხორცზე ლაპარაკობს, სხვათა შორის ქართულ თარგმანებში სიტყვა სხეული გადმოთარგმნილია როგორც ხორცი. როცა იესო თავის სხეულზე ლაპარაკობს, ის ფიზიკურ სხეულზე ლაპარაკობს, თუ სხვა რამეზე. ძალიან, იცი, იმიტომ რომ რაღაცეები ჩემს შიგნით ვერ თანხმდებოდა ერთმანეთთან. და ძალიან ბევრი კითხვა მაწვალებდა ხოლმე. და სწორედ ამ სიტყვამ ნათელი მოფინა ძალიან ბევრ ამის, როცა იესო ამბობს, ეს არის ჩემი სხეული, თქვენთვის დამტვრეული. თუ ის თავის ფიზიკურ სხეულზე ლაპარაკობდა, მერწმუნეთ, მისი ფიზიკური სხეული არ დამტვრეულა, ჩემო მეგობრებო. მისთვის წვივებიც კი არ გადაუმტვრევიათ. რათა აღსრულებულიყო წერილი, ძვალი მისი არ შეიმუსრება. იმიტომ მისი სისხლთაგანი ვარ და მისი ძვალთაგანი ვარ და ჩვენ, როგორც ღვთის ეკლესია, არასდროს არ შევიმუსრებით. დიდება უფალს. იცით, იესოს სხეული არ დამტვრეულა, იესოსთვის სხეული არ დაუმტვრევიათ. მაგრამ იყო დრო, როცა იესო ქრისტე ერთი კაცის სხეულში დადიოდა, იესოს სხეულში დადიოდა. მაგრამ მერწმუნეთ, მას დღეს დედამიწაზე უამრავი სხეული ყავს. როგორც კოლასელთა მიმართ ისა მიწერილ წერილში წმინდა მოციქული პავლე გვასწავლის, რომ ის არის ეკლესიის სხეულის თავი, დიდება უფალს. ეკლესია კი მისი სხეულია, დიდება ჩვენს უფალს. იცით, მისი პიროვნება თუ ადრე ერთ სხეულში იყო, ერთი განუყოფელი იყო, ეხლა იგივე ერთი და განუყოფელია, ოღონდ მრავალ ნაწილად დანაწილებული. ეს არის ჩემი სხეული, თქვენთვის დამტვრეული. აქ მის სულიერ სხეულზეა ლაპარაკი, ჩემო მეგობრებო. იცით, ღმერთს უნდა რომ ჩვენ რაღაცას კბილებით რო ვეზიარებით, მიუხედავად იმისა, როგორ მწამს, რა მწამს და რას ვფიქრობ. ეს კი არა, ღმერთს უნდა რომ მოზიარეები ვიყოთ მის სულიერ სხეულად. ღმერთს უნდა რომ ვეზიაროთ მას, როგორც სიცოცხლის პურს. დასაწყისში იყო სიტყვა, სიტყვა იყო ღმერთთან და ეს სიტყვა იყო ღმერთი. ღმერთს უნდა რომ ჩვენ თანაზიარი ვექმნეთ მას. მაგრამ როგორ, ჩემო მეგობარო, როგორ, ჩემო დაო და ძმაო, იცი, რაღაცის გაკეთებით, რაღაცის შეჭმით. იცი, პავლე მოციქული პირიქით გვასწავლის, თუ სანამდე შევჭამდე, მანამდე არ ვაკეთებ რაღაცას, მაშინ როცა შევჭამ, ამით ჩემი თავის გმობა შეიძლება ვჭამო. და მანამდე რა უნდა გავაკეთოთ, იცით, ჩემო მეგობრებო. წმინდა წერილი მოგვითხრობს იესოზე, თუ როგორი იყო იგი. მათეს სახარებაში ის ამბობს, მოდით ჩემთან ყოველმო მაშრალნო და ტვირთმძიმენო და მე დაგამშვიდებ თქვენ. აიღეთ თქვენზე ჩემი უღელი და იტვირთეთ ჩემი ტვირთი და ისწავლეთ ჩემგან. ვინაიდან მე მშვიდი და თავდაბალი ვარ და ტვირთი ჩემი სასიამოვნოა და უღელი ჩემი მსუბუქი.
ის ამბობს მე 7 და თავდაბალი ვარ. ჩემო მეგობრებო, იცით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რომ ვეზიაროთ არა ბუკვალურად რაღაცას და ჩავთვალოთ რომ ყველაფერი კარგად არის რაღაც ეს შევჭამე. არამედ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვეზიაროთ მის პიროვნებას. დავამკვიდროთ ჩვენში ის თვისებები, რომელიც ჩვენს უფალში ის მკვიდრობდა. წმინდა მოციქული პეტრე თავის მეორე წერილში ბოდიშით, პირველი თავის მესამე-მეოთხე მუხლებში, მოდი წავიკითხოთ. გადმოგცემს ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას მესამე-მეოთხე მუხლები. ისე როგორც მისმა ღვთაებრივმა ძალამ მოგვანიჭა ყოველივე რაც სიცოცხლისა და ღვთისმოსაობისათვის გვჭირდება. მისი შემეცნებით ვინც მოგვიწოდა თავისი დიდებისა და სათნოებაში, რომელთა მეშვეობით მოგვენიჭა უაღრესად დიდი და ძვირფასი აღთქმანი, რათა მათ მიერ გავხდეთ ღმერთის ბუნების ზიარნი და გავერიდოთ ქვეყნიერების გულის თქმით გახსნილებას. ჩემო მეგობრებო, ღმერთისაგან მოგვენიჭა უაღრესად დიადი აღთქმები და ამ აღთქმების დაცვით, ამ აღთქმებში შესულით ჩვენ ღმერთის დასაწყისში იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. ჩვენ ღმერთის ბუნების ზიარები ვხდებით. ხედავთ როგორ ვეზიარებით. ხედავთ რისი მეშვეობით შეიძლება ვეზიაროთ. ჩვენ ღმერთის ბუნების მოზიარეები ვხდებით და გავერიდებით ქვეყნიერების გახსნილებას. ეს გვიფარავს ჩვენ, ეს დაგვიცავს ჩვენ. ჩემო მეგობრებო, ჩვენ ვცხოვრობთ ტექნიკური რევოლუციის პერიოდში და ჩვენთვის უცხო არ არის სიტყვა პროგრამის ინსტალაცია. იცი ვისაც კომპიუტერებთან გაქვთ შეხება, კომპიუტერში ხშირად უნდა დააინსტალირო პროგრამა, რომელიც მერე იწყებს მუშაობას და მოწყობილობას ამუშავებს და ბევრ სიკეთეს გვაძლევს. ქრისტეში იყო ბევრი უნარჩვევა. ქრისტეში იყო თავმოყრილი ღვთაებრივი ბუნება, რომელიც უნდა დავაინსტალიროთ ჩვენში, ჩემო მეგობრებო, და თუ ამ ბუნებას დავაინსტალირებთ ჩვენში, თუ ვეზიარებით მის ბუნებას, ეს ძალიან ბევრ სიკეთეს მოიტანს თითეული ჩვენთაგანისათვის და ჩვენს ირგვლივ მაცხოვრებელი ადამიანებისათვის. ჩემო მეგობრებო, როგორც წმინდა მოციქული პავლე ამბობს, ვინც უღირსად ჭამს და სვამს. რას ნიშნავს უღირსად ჭამა და სვა? იმიტომ რომ თუ ვინმე სინამდვილეში მას მოზიარეობა არ აქვს სიცოცხლის პურთან და მხოლოდ გონია რომ როცა ამ პურს შეჭამს, ამით ეზიარება ქრისტეს. ეს ტყუილია, ჩემო მეგობრებო. ეს ტყუილია. ერთხელ როცა ნათლობას ეკლესიაში, ბუნებაში ვატარებდით ნათლობას და იქ რამდენიმე ნასვამი ადამიანი მოვიდა. და მე მახსოვს ერთხელ ეს ნასვამი ადამიანი მივიდა ერთ-ერთ ჩვენს ძმასთან, ღვთისმსახურთან და ეუბნება, არ შეიძლება მე მომნათლოთ. რა თქმა უნდა ეს დაცინვით ეუბნებოდა. ამ კაცმა ესეთი პასუხი გასცა. მან უთხრა, ერთ რამე შეგეკითხები. ეშმაკი რო წყალში დაასველო, რა იქნებაო? მან უთხრა, სველი ეშმაკი. და მან გასცა პასუხი. შენ რო წყალში დაგასველო, სველი მთვრალი იქნები და მეტი არაფერი. ნათლობა წყალში დასველება არ არის. ნათლობა რწმენაა, რწმენის აქტია. ზიარება რაღაცის შეჭმა არ არის. პავლე მოციქული ამბობს კორინთელთა მიმართ მიწერილი წერილის მე-11 თავში, ნუ თუ სახლები არა გაქვთ რომ იქ ჭამოთო. იმიტომ რომ ეს საჭმელი არ არის. იმიტომ რომ კი მოდიხართ ზიარებაზე, კი მოდიხართ უფლის სერობაზე, მაგრამ ყოველი წინასწარ ჭამს თავის სერსო, ანუ აქ რაზეა ლაპარაკი? ჩვენ უფლის სიცოცხლესთან საზიარებლად არ მოვსულ ვართ, საჭმელად მოვედით. და ზიარება საჭმელი არ არის. ზიარება არის რწმენა უფლის სიცოცხლესთან, მის აღთქმებთან, მის სურვილებთან, მის ნებასთან მოზიარეობისა. ჩემო მეგობრებო, თუ ზიარებაზე მოვდივართ და არსებობს ჩვენ ცხოვრებაში ადამიანი, ვისაც არ ველაპარაკებით, მაშინ იცოდე ამ პურის ჭამა და ამ სასმისის დალევა შენ სიკეთეს ვერ მოგიტანს. იმიტომ რომ უფალი ამბობს, რომ როცა მსხვერპლი მიგავს,
სანამდე მსხვერპლს შეწირავდე დატოვეო იქ შენი მსხვერპლი თუ გაგახსენდება რომ შენ ძმას აქვს შენ საწინააღმდეგო წადი და მიუტევე წადი და შეურიგდი წმინდა წერილი გვასწავლის და გვეუბნება თუ გინდათ რომ ჩვენმა ზეციერმა მამამ მოგვიტევოს ჩვენ ყველას უნდა მიუტევოთ ჩვენი მხრივ რათა ჩვენმა ზეციერმა მამამ ჩვენც მოგვიტევოს ჩემოდებოდა ძმებო იცით ზიარება არ მინდა ზიარება გადავაქციოთ რაღაც მაგიურ აბრაკატაბრად რაღაც მაგიურ სიტყვად რა თქმა უნდა ზიარებაში არის ბევრი საკრალური და დაფარული იცით არიან ეკლესიები სადაც ზიარება უბრალო სიმბოლო არის ამბობენ რომ ეს უბრალო სიმბოლოა გახსენება მე არ მჯერა რომ ეს ასეა ზიარება არის მეტად მნიშვნელოვანი მსახურება ზიარება არის რწმენის აქტი და ადამიანმა ეს უნდა მიიღოს რწმენით თუ არ შეგიძლია ამის რწმენით მიღება მაშინ ჯობია ჯერ დაფიქრდე იმუშაო იმაზე რომ გწამდეს მე არ მინდა ჩვენი რწმენა იყოს ისეთი როგორც მარკოზის სახარებაში მე-9 თავშია მოთხრობილი მწამს უშველეთ ჩემს ურწმუნოებას რწმენა არ არის რაღაც უბრალოდ იმის დაჯერება რომ ღმერთი არსებობს იაკობი ამბობს შენ გწამს მე-4 თავში შენ გწამს რომ ღმერთი ერთია ბოდიშით მე-4 თავში არა მეორე თავში შენ გწამს რომ ღმერთი ერთია კარგ შვრები მაგრამ გსურს გაიგო ფუჭუ ადამიანო რომ რწმენა საქმეთა გარეშე მკვდარია ასევე იგივე რწმენა რასაც ხშირად ჩვენ რწმენას ვეძახით ეშმაკებსაც აქვთ ეშმაკებს წამთ რომ ღმერთი არსებობს მაგრამ ისინი მაინც ეშმაკებად რჩებიან არაფერი მათ ცხოვრებაში არ იცვლება იცი გარეგნულად რაღაცაში მონაწილეობა გარეგნულად რაიმე მსახურებაზე დასწრება ხშირად არაფერს არ ცვლის ჩემო მეგობრებო ამიტომ მოგიწოდებთ ვერ წმუნოთ იესო ქრისტეს როგორც სიცოცხლის პურს როგორც ცოცხალ პურს ვერ წმუნოთ უფალი იესო ქრისტეს რომელშიდაც ჩვენ მივიღეთ რომლის სისხლითაც ჩვენ მივიღეთ აღთქმა საუკუნო სიცოცხლის რომლის სისხლშიდაც ჩვენ მივიღეთ გამართლება რომლის სისხლითაც ჩვენ მივიღეთ გამოსყიდვა როგორც წმინდა მოციქული პავლე რომაელების მიმართ მიწერილი წერილის მე-5 თავის პირველ მუხში ამბობს რა კი რწმენით გავმართლით მშვიდობა გვაქვს ღმერთთან იცით ზიარება ეს არის მსახურება რომელშიდაც ჩვენ ზეციერი ანგელოზების მიწაზე მაცხოვრებელი ადამიანების ქვესკნელისა და იქ მყოფი დემონების დასანახად ვაცხადებ ზიარება დეკლარირება არის რომ ჩვენ სიცოცხლის პურთან მოზიარეები ვართ რომ ჩვენ ქრისტეს სისხლთან მოზიარეები ვართ რომ ქრისტეს სისხლში არის დაფარული ჩვენი ცოდვები რომ ქრისტეს სისხლში გვაქვს პატიება რომ ქრისტეს სისხლში გვაქვს გამართლება რომ ჩვენ ქრისტეს სისხლით გამოსყიდული თაობა ვართ ზიარებით სწორედ ამის დეკლარირებას ვახდენთ და ამას ვადასტურებთ რომ მისი სხეულის ნაწილები ვართ მისი სხეული ვართ მისი სხეულის ორგანოები ვართ ამას ვადასტურებთ პურის გატეხვით და მიღებით და ამას ვადასტურებთ სასმისის კურთხევით და მიღებით ჩემო მეგობრებო მინდა გაკურთხოთ ქრისტეს სახელით და ეგ გაკურთხოთ ღმერთმა დღევანდელ ზიარებაზე ღმერთს აქვს თქვენთვის მომზადებული სერი ღმერთს აქვს თქვენთვის მომზადებული საჭმელი როგორც ჩვენმა უფალმა თქვა მე მაქვს საჭმელი ჩემი საჭმელია ვქმნა დავასრულო ჩემი წარმომგზავნელი საქმენი და აღვასრულო მისი ნება დიდება უფალს ღმერთს აქვს შენთვის ჩემთვის ჩვენთვის თითეული ჩვენთაგანისთვის ღმერთს აქვს კონკრეტული გეგმა კონკრეტული მისია და შენი ვალი როცა ამ დედამიწაზე ცხოვრობ სწორედ ამ მისიის აღმოჩენა არის რომ ის კი არ აკეთო რასაც დაგავალებენ ის აკეთო რისთვისაც მოსული ხარ ამ დედამიწაზე შეგიძლია რწმენით გაიმეორო ჩემთან ერთად და თქვა ჩემი საჭმელია ვქმნა ჩემი წარმომგზავნელის ნება ანუ თანამედროვე სიტყვებით რო ვთქვა ჩემი საჭმელია აღვასრულო ჩემი წარმომგზავნელის ნება და დავასრულო მისი საქმეები
მერწმუნე ჩემო მეგობრებო, ზიარებასთან ესეთი მიდგომა განასხვავებს, გამოგვარჩევს სხვა მიდგომებისაგან. იმიტომ რომ ხშირად გადატანილია მნიშვნელობა გადატანილია იმაზე, თუ კოვზით არის მირთმეული, თუ ბარძიმით არის, თუ ფეშხუმით არის. იცი, ჩემო მეგობრებო, სასმისის ფორმას არ აქვს მნიშვნელობა. მნიშვნელობა აქვს იმას, თუ რა გწამს, თუ როგორ გწამს. ჩვენ გვწამს და ჩვენ ვატარებთ ამ მსახურებას. იმიტომ რომ ჩვენ გვწამს, რომ იესო ქრისტე არის პური სიცოცხლის. მასთან მოზიარეობით ჩვენ ვიღებთ სიცოცხლეს. ჩვენ გვწამს, რომ იესო ქრისტეს სისხლში დაიფარა ჩვენი ცოდვები. ჩვენ გვწამს, რომ იესო ქრისტემ გვაპატია, შეგვიწყალა და გაგვამართლა, როგორც არაერთგზის გავიმეორეთ. ჩვენ გვწამს, რომ მის სისხლში ჩვენ გვაქვს განკურნება, როგორც ესაია წინასწარმეტყველების 53 თავში არის, რომ მის სიჭრილობებით ჩვენ განვიკურნეთ. ჩვენ გვწამს, რომ სისხლის თითეული წვეთი მისი სხეულიდან ჩამოდენილი იყო ჩვენი განკურნება, ჩვენი გამართლება და ჩვენი გამოსყიდვა. გაკურთხებთ ქრისტეს სახელით, ჩემო მეგობრებო. და ბოლოს, როგორც წმინდა წერილი ამბობს, უფალმა იესო ქრისტემ იმ დღეს, როცა გაიცემოდა, აიღო პური, მადლობდა, გატეხა, მიაწოდა და თქვა, მიიღეთ, ჭამეთ, ეს არის ჩემი სხეული, თქვენთვის დამტვრეული. ჩვენ ზუსტად ასე დღეს ვაკურთხებთ პურს, მადლობთ ღმერთს პურისთვის, რომელსაც მიწიდან გვაძლევს უფალი, ვაკურთხებთ ამ პურს და მივაწოდებთ. ასევე სერობის შემდეგ სასმისი და თქვა, ეს სასმისი ახალი აღთქმაა ჩემს სისხლში. მიიღეთ და ყოველთვის როცა ამ სასმისს სვავთ, აუწყეთო უფლის სიკვდილი, ვიდრე მოვიდოდეს. ჩვენც ასევე ავიღებთ სასმის დღეს, ვაკურთხებთ და თითოეულ თქვენთაგანამდე მოვა ეს სასმისი. და ეგ გაკურთხოთ უფალმა, და ეგ დაგლოცოთ უფალმა, და ეგ თქვენში ცხადი გახდეს, კიდევ უფრო მეტად ეს გავიაზროთ, რას ნიშნავს ზიარება და რას ვეზიარებით ამ მსახურების შესრულების დროს. ეხლა კი მადლობა უთხრათ ღმერთს ზიარებისთვის და მოგლელოცვით ვილოცოთ მის წინაშე. მადლი უფლისა ჩვენისა, იესო ქრისტესი, და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული წმინდისა თქვენ ყოველთაგანს. ამენ.